პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ვახოს ანაიას ამბებს და როგორც რეკლამამდე გითხარით, ჩვენ საინტერესო სტუმარი გვყავს ახლა სტუდიაში ოთარ ზურაბიშვილი, საფრანგეთში ქართველთა სათვისტომოს პრეზიდენტი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ბატონ ოთარ, თავდაპირველად დავიწყოთ იმით, თუ რას უკავშირდება თბილისში თქვენი ჩამოსვლა ამჯერად. შეიძლება პატარა გაფრთხილება ჩვენი მაყურებლებისთვის. დასაკვირველი. მე ვარ გაზრდილი უცხოეთში, დაბადებული საფრანგეთში და განათლება მიღებული საფრანგეთში. ესე იგი ალბათ დაუშვებ შეცნობებს და წინასწარ ბოდიშ გიხდით რომ შეცნობებს დაუშვებ. კი ბატონო, რას უკავშირდება ის რომ ახლა ხართ თბილისში? უნივერსიტეტის 100 წლის თავს ჩვენთვის არის დიდი ღონისძიება, დიდი მომენტი, იმიტომ უნივერსიტეტი დაიბადა, დაარსდა ზუსტად ჩვენი დამოუკიდებლობის წინ. და ეს მთავარი ნიშანი არის, ვინაიდან დაარსება უნივერსიტეტის არის, როგორ ვთქვათ, საფუძველი განათლებისა რა. და ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგმა მთავრობის იმდროინდელი მთავრობის მიერ, რომ და პირველი ნაბიჯი, რომელიც გადადგა, იყო დაარსება უნივერსიტეტის. და ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ძლიერი ნაბიჯი, რომელიც გამრავლება საჭირო არის. ჩვენი მომავალი მთლიანად არის დაფუძნებული უნივერსიტეტზე. ჩვენი განათლების მიღება, ჩვენი განათლების გაფართოება და გადაცემა განათლების, რაც შეიძლება უფრო ფართო წელს ახალგაზრდობის. ეს იქნება ჩვენი მომავალი. სხვა ბატონო თარო, სათვისტომოს და უნივერსიტეტს აქვთ ურთიერთობა, საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობა, იქნებ გითხრათ ამ კავშირების შესახებ. დიახ, ჩვენ ყოველთვის ვიცით რომ 10 წლის, 15 წლის წინ ცოტა სიძნელე იყო უნივერსიტეტისთვის და ჩვენ დავიწყეთ ურთიერთობა, დავამყარეთ მემორანდუმი უნივერსიტეტსა და დავიწყეთ დახმარება. ჩვენ დავიწყეთ იმ, როგორ ვთქვათ, მიმართულებით ფრანგული ლიტერატურის დახმარება და სტიპენდიები გავხსენით. რამოდენიმე სტუდენტს გადავეცით სტიპენდიები, ესე 10 წლის მანძილზე. სტიპენდიებს დავასახელეთ თაღაიშვილის დასახელება. თაღაიშვილი არის ცნობილი ისტორიკოსი, რომელიც გადაარჩინა ჩვენი განძი და მოიყვანა გადასცა საქართველოს. და ამისთვის დავასახელეთ ექვთიმე თაღაიშვილის სახელობის სტიპენდია. და გადავეცით, ახლა 10 წლის მანძილზე გადავეცით სტიპენდია ყოველწლიურად, ვინც იყო 1-2 პირი, რომელიც იყო ყველაზე გასაჩინი და ყველაზე უფრო კარგ დონეზე. შემდეგ გადავედით 2 წლის წინ ცოტა სხვა ტიპის დახმარებაში. ჩვენ ფიქრობდით, რომ დრო მოვიდა, რომ დამუშავდეს რაღაცა საინტერესო პროექტი სტუდენტების მიერ. და იყოს რაღაცა არა მარტო სტიპენდია, ესე იგი ერთ პირზე, ერთ თავზე, მაგრამ იყოს კოლექტიური რამ. ანუ პროექტის სახე მიეცა ამ ყველას. დიახ, პროექტის სახე მიეცა და კოლექტიური ისა. ფიქრობთ, რომ მომავალ წლებში ასე განვაგრძებთ. ესე იგი პროექტი არის დასაცავი არის პროექტი, მოსამზადებელი არის, დიდი ხანი ჭირდება სტუდენტებს რომ მოამზადოთ და შედეგიანიც არის. ესე იგი, როცა პროექტი განხორციელდება, პოზიტიური და მოიტანოს ქართველებისთვის, არა მარტო ვინც არის მონაწილე პროექტის, მაგრამ ირგვლივ. ამაში უნივერსიტეტის სრული მხარდაჭერა გაქვთ? დიახ, სრული და ყოველთვის ჩვენ მათ გვერდით ვართ და ისინი ჩვენ გვერდით არიან. და ჩვენ ფიქრობთ, რომ საჭირო არის, რომ რაც შეიძლება ქართული სტუდენტები უნდა გამოვიდნენ უნივერსიტეტიდან და ყველა მსოფლიო არენაზე იყო. ძალიან საინტერესო პროექტი, პირველი პროექტი განხორციელდა ძალიან საინტერესო, იყო განათლება მიცემული, მგონი 100-ოდე მოსწავლეს სტუდენტების მიერ ევროპაზე. ჩვენ ისა მიმოხილვა გავაკეთეთ ევროპაზე, რომ გაეცნონ რა არის ევროპა, რა შეგვიძლია დაველოდოთ. გაინტერესება წესით დიდი უნდა იყოს სტუდენტების მხრიდან. ძალიან დიდი არის. ძალიან დიდი არის და უნდა გითხრათ, რომ მეც პირადად ძალიან გაკვირებული ვიყავი, იმიტომ ძალიან ახალგაზრდა სტუდენტები ერთი არის და მეორე არის მასწავლებელი სკოლაში და ისა გიმნაზიუმში.
და მათ შორის გამოჩნდა ძალიან საინტერესო პიროვნებები ახალგაზრდა, მაგრამ ისეთი დონეზე, რომ ჩვენ საფრანგეთში არ არის ასეთი დონეზე. ძალიან თამამად გამოდიან, ძალიან ადვილად ამბობენ, მათ ლაპარაკობენ, პრეზენტაციას აკეთებენ, როგორც ვთქვათ, პროფესიონალსავით. და არის გამოჩება, რომ არის 17 წლის გოგო ან ბიჭი და საჭირო არის ანუ ამ პროექტმა გამოაჩინა ნიჭიერი ადამიანები და პროექტი აძლევს საშუალებას, რომ გავიდეს ფართო ასპარეზზე. დიახ, პროექტი არის იმაში, რომ გაეცნონ რაც შეიძლება ფართო წრემ არის ამაში იყო 120 ახალგაზრდა ქართველი, რომელიც მონაწილეობა მიიღო. ესე იგი, მიიღეს განათლება, რა არის მათთვის და რა არის ჩვენთვის ევროპა. რა არის საქართველოს ფარგლებში, რა იქნება მისი ევროპული მომავალი. რა არის ევროპული ადმინისტრაცია. როგორ უნდა გაიგოთ ევროპა და არ გეგონოთ, რომ ევროპა არის მარტო ფულის დამრიგებელი სისტემა. ბატონო თარა, აი ჩვენ შევეხეთ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას უნივერსიტეტს, ძალიან მნიშვნელოვან დაწესებულებას, მაგრამ მაინტერესებს ზოგადადაც სათვისტომოს ურთიერთობა საქართველოსთან. როგორია ეს ურთიერთობა, ემიგრაციის ურთიერთობა სამშობლოსთან? თუ საწყისიდან დავიწყეთ, შორს მივიდივართ, იმიტომ სათვისტომო დაიბადა, როცა საქართველოსთან წავიდა მთავრობა, არა? მთავრობა და მისი ირგვლივ პოლიტიკური პირები. ეს რაც შეეხება ისტორიულ წარსულს, დღევანდელობაზე გეკითხა. ჩვენ დღევანდელობას ესე ამ გზაზე ვართ, ესე იგი იგივე გზას ვიცავთ. ის გზა არის, რომ საქართველოს ყოველთვის უნდა იყოს დამოუკიდებელი არის, მაგრამ არის ირგვლივ რაღაცა შეშფოთებელი მდგომარეობები და საჭირო არის რომ უცხოეთიდან დახმარება მიიღოს, არა? და ამ გზაზე ვარ. ჩვენ რაც შეიძლება არის საფრანგეთში არის დაახლოებით 300 წარმომადგენელი იმ თაობების, არა? ან შთამომავლები იმ თაობების. და ყველა ეს ხალხი არის მომართული იმაზე, რომ როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ საქართველოს, როგორ შეგვიძლია გავიტანოთ ქართული აზრი, რა დახმარება შეგვიძლია, ესე იგი არ ნიშნავს რომ გვაქვს მილიარდები და ფული შეგვიძლია ბევრი გავწიროთ ამაში, მაგრამ რაც შეიძლება იმას ვაკეთებთ და ხარდაჭერა, კონტაქტები, კომუნიკაცია, ურთიერთობა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ემიგრაციას სერიოზული ძალა აქვს და ასე უნდა იყოს ეს. ხო და მით უმეტეს, როცა არის პოლიტიკური ემიგრაცია, პოლიტიკური იმ გავგებით, რომ არის მოძრაობს იმ აზრებით, რომელიც მოძრაობდა ჩვენი წინაპრები. ესე იგი არის არა ჩვენი ეკონომიკური კომფორტი, ეს არ არის საინტერესო. რაც არის საინტერესო ჩვენთვის არის საქართველოს მომავალი. და რამდენად შეგვიძლია ჩვენ შევიტანოთ წილი ამ საკითხს აქვს ორი მხარე. ერთი რას აკეთებს თავად პოლიტიკური ემიგრაცია და მეორე როგორ იყენებს ამას საქართველო. როგორ იყენებს თავისი მიზნებისთვის და ამ მიზნებში თახვედრა არის. მაგრამ აი ეს ერთიანობა და საკითხის კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაში ემიგრაციის მხარდაჭერა არის თუ არა კარგად და სრულყოფილად გამოყენებული საქართველოს მიერ. არა, მგონი როგორ თქვა, არ მინდა გამოვიდეს როგორც მკვაცრი კრიტიკა, მაგრამ არის ჯერეთი სიტყვას აქვს მნიშვნელობა. ეს სიტყვა ამას უძახიან, ემიგრაციას კი აღარ უძახიან დიასპორას. თვით სიტყვა დიასპორას ნიშნავს გაფანტული ადამიანები. ესე იგი უმიზნოთ, უაზროთ და წასული უცხოეთში. მე მიმაჩნია, რომ ემიგრაცია სხვა სიტყვა არის. ამაში არის სიძლიერე, ამაში არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ წასული ვარ თუ არა უაზროთ, აზრობრივად და საჭირო არის, რომ ჩვენ თუ მივიდივართ უცხოეთში, არა ჩვენ კომფორტისთვის, მაგრამ მივიდივართ, რომ დაუბრუნოთ რაღაცა საქართველოს. და ჩვენ, როგორ ვთქვათ, მონაწილეობა მივიღოთ ყველა ქართულ ნაბიჯებში, არა? მომავლისთვის. იდეა თბილისში ემიგრანტის ძეგლის შესახებ, მინდა რომ ამაზე გვესაუბროთ და ჩვენს მაყურებელს უთხრათ.
მომავალ წელს კი ამ წელს იქნება 100 წლის თავი ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენისა და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ვინც არის ჩამომავალი პირველი ემიგრაციის უცხოეთში რომ ჩამოვიყვანოთ აქ და ერთად ქართველებთან ერთად მთავარი მომენტი იქნება საქართველოში არა უცხოეთში რომ ერთად გავიზიაროთ ღონისძიებები საქართველოში და აზრი დამებადა ისა რომ უნდა არ ვიცი თუ მაყურებლებმა იციან რა იყო ისა ემიგრატული ცხოვრება, პოლიტიკური ემიგრატული ცხოვრება. ნიშნავს რომ ვინც წასული იყო 21 წელში გაატარა მისი მთელი ცხოვრება ბრძოლაში. ერთი აზრი ახლა ოჯახური მაგალითს არ მოვიყვან, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს ახალგაზრდობაში რომ 70 წელი გავიდა ასე რომ დღე და ღამე მამაჩემი და მისი ახლობლები, მოაზრეები მუშაობდნენ ერთ აზრზე, რა იქნება საქართველოს მომავალი. როგორ შეგვიძლია ჩვენი წილი შევიტანოთ იმაში, რომ იყოს დამოუკიდებელი. ეს 70 წელი გავიდა. და 70 წელი გავიდა და დღევანდელ დღეს მსოფლიო არენაზე ვხედავ, რომ არ არის არაერთი ნიშანი არ არის, არაერთი ძეგლი არ არის, რომ დავიმახსოვროთ, რომ იყო პოლიტიკური ემიგრაცია. ჯერ ერთი უცხოეთში იყო პოლიტიკური ემიგრაცია და მგონიც იყო როგორ დავარქვა შინაგანი ემიგრაცია რომელიც იბრძოდა აქ საქართველოში მაგრამ ძნელი იყო ეთქვა სათქმელი და ეწერა მაგრამ არსებობდა დიდი ემიგრაცია საფრანგეთში და დიდი ემიგრაცია და პატარა ემიგრაციები სოფლიოში ეს დიდი საქმეები რაც ემიგრაციამ აკეთა ამისთვის იქნება სიმბოლო ეს ძეგლი. ასე გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ეს ყველაფერი. ჩვენ ასე გვაქვს ჩაფიქრებული, რომ უნდა იყოს ეს ძეგლი, რომ საქართველოში, რა თქმა უნდა, რომ არავის არ დაავიწყდეს, რომ არის საჭირო ბრძოლა, რომ დავიცვათ ჩვენი სამშობლო. და მათი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ და ძეგლი იყოს დადგმული. მე ვფიქრობდი, ახლა არის 200 წელი არის ბარათაშვილის 200 წელი გავიდა რა. ბარათაშვილმა დაწერა ძალიან კარგი პოემი, რომელიც არის მერანი, არა? მერანი არის სწორედ ოპტიმიზმის შეხედულება მომავლისთვის და მინდა რომ მოვიყვანოთ რამე აბზაცი მერანის და იქნება მერანი განსახული. ამაში მხარდაჭერა თანადგომა არსებობს უკვე თქვენი მეუღლე იქნება ავტორი მე როგორც არის მომზადებული არის ბრინჯაოსისა ეს უკვე გავაკეთეთ მოვამზადეთ გადავეცემთ სად ადგილი სადაც ეს ჯერ არ არის გადაწყვეტილი არ არის ადგილი და მე ვფიქრობ რომ ამ მომავალ დღეებში უნდა გადაწყდეს რომ იყოს აღნიშნული სწორედ 26 მაისისთვის. ანუ ეს დამოუკიდებლობის აღსანიშნავად დამოუკიდებლობის თარიღის გარშემო იქნება ამ ფარგლებში ეს ყველაფერი არის კიდევ რაიმე გეგმები დამოუკიდებლობის დღისადმი. დიახ, არის სიმბოლური ისა გეგმები არის ღონისძიებები, რა თქმა უნდა ყვავილების თაიგული უნდა მიუტანოთ პანთეონში, სადაც არის პირველი მებრძოლეები დამოუკიდებლობისთვის ბიძინა ჩოლოყაშვილზე ფიქრობ, მაგრამ აგრეთვე ფიქრობ ყოფილ პრეზიდენტზე, აგრეთვე ფიქრობ მერაბ კოსტოვაზე, არის მებრძოლები. ჩვენ ვაპირებთ ჩამოვიტანოთ ჩოხა ბიძინა ჩოლოყაშვილის და ოფიციალურად გადავცეთ. რაც საინტერესო იქნება, რომ ჩამოტანილი იქნება გენერალ კვინიტაძეს, რომელიც იყო ჩვენი ერთ-ერთი პირველი მთავარსარდალი, მისი შვილიშვილის მიერ შენახული არის ჯერერთი და მე ჩამოტანილი იქნება. ესე იგი ჩვენი როგორ ვთქვათ ურთიერთობა არის იმას სიტყვა მაკლია ისა chain როგორ აკართულად თქვენი ურთიერთობა ძაწვი რომელიც არის მთლიანი და დაწყებიდან ბოლომდე ესე იგი ვინც არის აზრი წაღებული აზრი დაბრუნებული და ანუ ამას ერთიანობაში განიხილავ. მე მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი ჩვენი საუბარი დასასრულისკენ მიდის.
და მაყურებელსაც აინტერესებს და მინდა გითხოთ, რამდენად ხშირად ახერხებთ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან ურთიერთობას, კომუნიკაციას, რამდენად ხშირია ეს თქვენი კონტაქტი? არა, ხშირი არის სხვადასხვა მიმართულება გვაქვს და სხვადასხვა მოვალეობა, მაგრამ კონტაქტი ხშირი არის. ვართ ერთი ოჯახიდან და ჩვენი გაგება და ჩვენი ოცნება საქართველოსთვის, საქართველოს მომავლისთვის ერთა იგივე არის. სალომე უფრო ღრმად არის ჩართული კონკრეტულ პოლიტიკაში. მე თავს ვიკავებ, არ მინდა პოლიტიკაში ჩარევა, მე მინდა რაც შეიძლება დახმარება გაუწიო ქართველებს და ამ აზრით მუშაობთ სათვისტომოში და უცხოეთში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ბევრი აქტიურობა გაქვთ დაგეგმილი და წარმატებები ამ ყველაფერში. ოთარ ზურაბიშვილი საფრანგეთში ქართველთა სათვისტომოს პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენდით. 4 საათზე ნინო შიშილაშვილი შემოგიერთებათ. დროებით.